ცოტა ვატრიალი და შეგიძლიათ ნახოთ როგორ ტრიალებს კვადრო. რემენია? რემენია. რა, ბიჭო ეს? ერთი წუთი მეთქი, არ შემოგჩემი დედავად. არ შემოხვიდე, ძმაო, რა უნდა ერთი წუთი არ შემოხვიდეთ არავინ ვაფშე. ჩინური ბანკაიტური არ ვერტები არა. შეხარი ხე ხოდიანი პირო დაგინახავს, გამოყავს რომ ეს YouTube-ში შეიძლება იმასაც სრული გავუწევ. YouTube-ში ხარ, აუცილებელია რომ ფლექსი კონდეს. და ფლექსი უნდა იწოდე როგორც ხელმე. რაც უფრო მაგარი ფლექსის ხელოვნებას მიყავს რომ მაგარი YouTube-ი. სხვათა შორის ქართულ YouTube-ზე ფლექსის დეფიციტია. მოვითხოვ რომ ფლექსი გაძლიერდეს. თუ ფლექსი არ იმატებს, განვითარებას არ იმატებს. ის თუ ფლექსი გაუმატებს. მოგესალმებით, მეგობრებო. როგორ ხართ? აი ხა ბიჭო, просто კი არ ვამბობ როგორ ხართ. დააპაუზე, დაწერე კომენტარებში. არა მიშოთ ხსენებსან, რაღაც პრობლემა თუ გაქვს, მომიყევი კომენტარს, მე ყველა კომენტარს ვკითხულობ, ჩემო ძმაო და მეგობარო. ასე რომ დაალაიქეთ პირველ რიგში, გამოიწერეთ არხი. ძალიან დიდი მადლობა ჩემს გენერალურ სპონსორს, ამბასადორ ბეთს, რომ მეხმარება ვიდეოების გადაღებაში. ეხლა კიდე შევუდგეთ ამ დღევანდელ ძალიან მაგარ ვიდეოს. მე ვიყიდე Mercedes-Benz 2021 წლის CLA 75,000 კილომეტრი გარბენით. მანქანა გვერდზე მიყენია, მაგრამ ჯერ ვერ განახებთ მანქანას. იმიტომ რომ უნდა განახოთ რაღაც კადრები. მანქანა თავიდან იყო ლურჯი ფირი ქონდა მანქანას და ცხვირზე ქონდა პრობლემა. აი ესეთი პრობლემა ქონდა. ძალიან დიდი მადლობა მიშკას ამ ბიჭმა, არ ვიცი. ვინმეს თუ გაქვთ პრემიუმ ხარისხის მანქანა და გინდათ რომ ზაზორი რავი დაშალოთ აწყოთ მანქანა შიგნით არის მე ხა გეტყვით როგორი გამოვიდა შენ მითხარი ახლა ოქრო აი ეს არის ხო არ ვიცი რა იმენა ხატო არის ხა ისე მაგრა გააკეთა ყველაფერი რავი ისეთ დღეში იყო რომ ორი სიტყვით რომ მოგვიყვე რა სჭირდა და რა გააკეთე ესე იგი წინ ცხვირი ჩამოვარდნილი იყო მთლიანად და ნაწილები პატკრინიკები არ იყენ ანუ ასევე არ ქონდა წინ ამაშუქებს სამაგრები ორივე მხარეს ეს სამაგრები მოვიძიეთ გამოვიწერეთ დავამაგრეთ ფარები დავაზაზორეთ რავი ხუფის დავაზაზორეთ. ნუ ბამპერი შეძლებს დაგვარეთ და თავისივე კრილოებიც რა. ხვირი ასე თუ ისე აიწყო, ხო? პლუს ახლა სეტკები ჩავსვით. დაუტოვე მანქანა წავედი გადაღებაზე. მირეკავს ცოტა ხანში და ანუ რაღაცაზე მაღადავში და უკვე ელიავაზია ტიპი, რაღაც ნაწილებს ყიდულობს ჩემი მანქანისთვის. მე არც მითხრა, ისე წავიდა საკრილად. ანუ ეს ის ადამიანია, ვისთანაც შეგიძლიათ მანქანა მოიყვანოთ და მიენდოთ 101%-ით, რომ თუ აიღებს და იტყვის რომ გავაკეთებ, უეჭველი მაქსიმუმს აიღებს, ან მაქსიმალურად გააკეთებს რა. ჩემი როგორი რეკომენდაცია ხალხო იცით აი მილიარდ%-იანი რეკომენდაცია. ოღონდ ნუ უფრო პრემიუმ მანქანებზე მუშაობს ეს ადამიანი. მიშკას ნომერი აღწერაში იქნება, შეიძლება ხო რა დავყავ. კი, როგორ. მე ამ ადამიანზე ძლიერი ამ საქმეში ჯერ არავინ მინახავს. თქვენი თვალით ნახავთ რა სჭირდა მანქანას, რავი, იმენა კამოდის ჭურუპებით იყო დამაგრებული ზვა და ჭურუპები მოხსენით დავაყენეთ ყველაფერი თავისი ორიგინალი ბოლტები, ასევე შპილკები და რაც ეკუთვნის მანქანას. არინანებთ მოკლედ. ეს შესახელზე ზვაო. ეს ფირი ხო უნდა შეგვეცვალა ხალხო ხო და მოვიდა დრო ბრენდერის. აი ესეთია ეხლა ჩემი პიპია, მაგრამ რას ვუკეთებთ ეხლა რა ფერს ვაკეთებთ? სრულად უცვლით ვიზუალს, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მანქანა იქნება თელს თბილისში. თბილისში არა მარტო საქართველოში, ფერიც ისეთი გვაქვს შერჩეული, რომ ყველგან გამოჩნდება, ყველა დაინახავს, ყველა იცნობს ყოველგვარი ბრენდირებების და ყველაფრის გარეშე, რო არის შენი მანქანა. დასრულებულ ვარიანტსაც ნახავთ და შედეგი დამიჯერე ძალიან მაგარი იქნება. ბრენდერმა ძალიან ზვირიანი ფირი ჩამოგვიტანა, გადამიკრა. მე არ ვიცოდი რა ფერი უნდა იყოს. მე მითხეს რომ სიურპრიზი გაიგეკეთებთო. ძალიან ნერვიულობ მართლა. დავაი, წავიდო. 1 2 3 ნასიტო ბიჭებო. სოგოებო. ძალიან მაგარია. აი, ან იგდადექი ხო? ვაფშე სხვა მანქანა, ბიჭო. ღმერთო ჩემო ეს რა არის ბიჭო? არის შოკი. დედა, აიმე! ეს რა არის ბიჭო?
არა ღმერთს გეფიცები არა რა მაგარია ვაიმე რა ლამაზია ბიჭო რა ლურჯია მას შეხედე შავი დეტალები საუბ აი შავი დეტალები ამ ფერში აი ძალიან მაგარ ვიზუალს და ამ მანქანას ჩვენც არ გვეგონა რომ ესე მოუხდებოდა ვაიმე ძალიან ლამაზია ამას შეხედე ბიჭო აუ ეხები და როქსია მორე ზუსტად ეგ მოდი შეეხედე მომზგა ვაიმე რა მაგარი ხო ჩემ ბემს მაინც რაფი არ ხო მაგრამ არი რა არა მაგას შევს გასაგონად ნუამბო აუ ბიჭებო რავი საღოლთ მართლა ბიჭები აპირებენ ჩემს გაფრენქვას და არიციან მე რო ვიცი ანუ სანამ დააპირებდნენ რომ გეგმავდნენ მაგდროს მე ნუ რაღაცნაირად გავიგე ხო და ეხლა ვეცდები აქეთ მე გავფრენქო ბიჭები ეხლა იმად გონიათ რომ მე არ ვიცი რომ ფრენქავენ სინამდვილეში მე ვიცი რომ ფრენქავენ ვის ფრენქავენ ბიჭო თქვენ ხო არ გაგიზდით ასე რომ არ გაგიკვირდეთ ეხლა ჩემი რეაქციები აქეთ ვეცდები რომ გავფრენქო ეხლა მივდივარ დანა უნდა ვიყიდო აუ რა დარხეული აქვს ბიჭო ვის ეღადავებით ეხლა ნახე დანა უნდა ვიყიდო იმენა გული უნდა გაუხედო ეგ რემენის ხმარი ჭუჭყიანია რემენი რემენის ხმარი რემენია რა ბიჭო ეს აუ გადაობთ ბიჭო სეთი მე გადავებით ბიჭო ეს რა არის აი რა ვიცი ძმაო ეს არის შენი მანქანა სეთი გაუშვა ვიზუალი ჩვენი მე გადავებ აი მე გადავებით რას გეღატავთ მოგითხარი ცოტა გაბოლო ეს რა არის ბიჭო ეს ცოტაა ზმა აი მე გადავები ძმა მანქანა დაგიტოვეთ წესიერით ო და რა ეს რა არის ჩვენ რა შუაში ვარ ჩვენ დიდი გადავაყარით და ეგ არის ფირი გადააკარით მაგრამ ეს აი მე გადავები აუ ზაუ იტოქში რა ტურბინიდან არის ბიჭო მე გადავები არ გადაიღე წესიოთ რავი მოტორისტი გვინდა ეხლა თუ ეს მანქანა აი თქვი რომ მე გადავებით ზვაო ეხლა რა ეს გადავებით ყავდაც არ მეგაყვანი ეს როგორც და ზუსტად იგივენაირად ძმაო გადავაკეთე გასარეცხად ვინ რომელი ბაჩი სადა არა თამაში დღეს არ მოვიდოდა ეს ყველაფერი მაშინ მე გადავებ ეს რა არის ძმაო ბოლი ვერ გავყოსტო მომისმინე ერთ წუთი მოდი აქ რა ერთი წუთი რა მოდი ჩემი ძმა შემოდი აქ შედევინი ერთ წუთით ერთი წუთი მეთქი არ შემოგ ჩემი დედავად არავინ არ შემოხვიდე ძმაო რა უნდა ერთი წუთი არ შემოხვიდეთ არავინ ვაფშე გადი ჩემი რას გადაო ბიჭო რას მე გადავ შენ შიქხო არ გაიცი მომის დაიგინი აბა არ მჯერა ბიჭო გადაოთ მართლა ეგ კიდია წამოდი ზერო ბრეკავ გახს კაია თქვენ გოიმებო თქვენ გონიათ მე გამფრენკეთ ბიჭო თქვენ გონიათ მე გამფრენკეთ რატო იცი ბიჭო თქვენ გონიათ ის მოხი დაიწეთ მანქანის დედა არაფერს არ ვეთყოდი ხო იცი მეცინებოდა იმენა სულ მეცინებოდა როგორ თქვენ გონიათ ხედავთ რა ლამაზია აი ესეთი ლამაზი ვაიმე ანუ 15 დღე აიმის მე რაც მყავს და ფერებს იცვლის ბიჭო საღამოს სხვა ფერია დილით სხვა ფერია მზერვანათებს სხვა ფერია მოკლედ
სიგიჟია ხალხო რა. მოდით ახლა გადავიდეთ უშუალოდ ჩემს მანქანაზე რა. ეს არის ესეთია. ჩემი C-კლასი არ გამიყიდია. გეგმები მაქვს C-კლასზე, რასაც ძალიან მალე გაიგებთ. ეგ ანუ მოდი ეს ჯერ საიდუმლოდ დავტოვებ რა. ეს არის ჩემი ამის ტრაქს შეხედეთ ხალხო რა ლამაზია ბიჭო მე არ ვარ ავტობლოგერი და ვერ შევაფასებ ამ მანქანას სათანადოდ სავარაუდოდ მაგრამ შევაფასებ ამ მანქანის პატრონის თვალით დისკები შევუცვალე ფირი რო გადავაკარეთ იმის მე რომ წავედი დისკები შევუცვალეთ აი ეს ახალი 19-იანი დისკები დავუყენეთ ოქრო ხალხისგან ავიღეთ ეს დისკები. ხა მოვედ ფართო არჩევანი აქვს დისკების მეგობრებო და აქ ავარჩევ ეხა მე დისკს. 18-იანები აყენია ეხა მანქანაზე და დავაყენებ 19-იანებს. 18-იანები არ მინდა, ცოტა უფრო დიდები მინდა რომ უფრო მოუხდეს და რავი, აქ შემიძლია Mercedes-ზე აი ეს 20-იანია რა. ეხა რომელიმე 19-იანს ძალიან მაგარს ავარჩევ და უკვე მე ნახავთ დაყენებულს რა. აგერ ვაჩვენოთ სექტორი, აი მესამე სექტორი და მოპირდაპირე მხარეს არის აი ეს მაღაზია რა. დისკების, რავი. დუბაიდან არის ეს დისკები ჩამოტანილი, ძალიან კარგი ხარისხებია. ვერ გეტყვით რომ ორიგინალებია მეთქი, არ არის ორიგინალები, მაგრამ კარგი ხარისხი. მე ვაყენებ შენ მანქანაზე, მოკლედ და უკმაყოფილო არ ვარ რა. პირველად არ ვარ ამათთან. მოკლედ ძალიან დიდი არჩევანი აქვს. მარტო ეს არ არის, საწყობიც აქვს. აგერ ხედავთ ეხა საწყობის კადრებსაც და მოკლედ ვინმეს თუ დაგჭირდათ დისკები, შეგიძლიათ ჩემს მეგობრებთან მოხვიდეთ და ძალიან კარგი დისკები აარჩიოთ რა. მადლობა ყველას. შეგიძლიათ თქვენც იქ შეიძინოთ. ძალიან კარგ ფასში, ძალიან კაი ხარისხის დისკებია. კი იცით, ჩემ მანქანაზე ცუდ დისკს არ დავაყენებდი. სალონი არის ესეთი, ანუ რავი, ესეთ სენსორია. აქედან შეგიძლია ფერები შეუცვალო. მე მაგრად ვერთობდი რა, იმენა კომფორტია ცალკე ეს ყველაფერი გეფიცებით. აგერ საჭე, ესეთი საჭე, ყველაფერი ნანახი გექნებათ ხალხო. აქაც დაბლად სენსორია. ეს ახლა სახლში ვართ, უბრალოდ ჩამოვედი რომ გადავიდე. ესეც სენსორია, ანუ ზედა ამას აკონტროლებ. საჭე მინდა შევცვალო, ასე რომ ვინმე კარგი მაღაზია თუ იცით, დამიკომენტარეთ, საჭის შეცვლა მინდა. აქაც ნუ სენსორს იქ აკონტროლებ საჭით. რა, განსაკუთრებული არაფერი, რა მე ყველაზე მეტად მევახსება ფერები. რაც შეეხება თვითონ ახლა ანუ სკამებს და კომფორტს, უკან არც ისე ბევრი ადგილია ელის ყოფნის და წინ ჩვეულებრივად რა. ძალიან კარგი ხარისხის ტყავია და ზოგადად ძალიან მაგარია რა, მაგრამ მისწორდება მოკლედ C-კლასის მერე ეს მანქანა დიდი ნახტომია. იმიტომ რომ ის 2013 წლიანია, ეს არის 2021 წლიანი და ნუ სალონიც შესაბამისად ძალიან განსხვავდება. თოვლი და დუშეთში და ცოტა ვატრიალი და შეგიძლიათ ნახოთ როგორ ტრიალებს კვადრო. ყველაზე მეტად მომწონს GT63S. ცოტა ბიუჯეტური GT63S-ის ვერსია მსგავსი ვნახე ეს. TikTok ედიტები მოხდეთ Xensus Lime.
#census-limit და საუკეთესო TikTok-ედიც გადავცემ ფულად პრიზს, არა ერთს, არა ორს, არამედ 3 TikTok ედიტორს გადავცემ ფულად პრიზს. ასე რომ გააკეთეთ TikTok ედიტები, მოაყარეთ, გამოვიწეროთ არხი, დავალაიქოთ. ძალიან მაგარ რაღაცას გიმზადებთ. ჯერ არ ვიტყვი, იმიტომ რომ რამდენჯერ ვთქვი, იმდენჯერ არ გამოვიდა. ეხა აღარ ვიტყვი. უბრალოდ გეუბნებით, მაგარ რაღაცას გიმზადებთ. всё. სხვათა შორის ხვალ მივდივარ, რომ ვიყიდო ერთ-ერთი.